ტარდება. თემაზე კულტურის მინისტრმა და მუზეუმის დირექტორმა იმსჯელეს. დაისახა ორი მთავარი ამოცანა: კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის აღდგენა და მუზეუმში დაცული საგანძურისთვის შესაბამისი პირობების შექმნა. ჩავთვალეთ, რომ ისტორიული პროცესის თანამონაწილეები ვართ ყველანი. ხელოვნების მუზეუმის ისტორიული შენობა, რომელიც თითქმის ორ საუკუნეს ითვლის, კულტურული მემკვიდრეობის პირველი კატეგორიის ძეგლია. შენობა სრულ რეაბილიტაციას საჭიროებს. კულტურის მინისტრი ხელოვნების მუზეუმში შექმნილ მდგომარეობას მუზეუმის თანამშრომლებთან ერთად პირადად გაეცნო. ამ შენობის რეაბილიტაციის პროცესის დასაწყისში ვართ. აი დღეს ჩათვალეთ, რომ საწყისია. ძალიან მალე შემოგვიერთება ინფრასტრუქტურის სამინისტრო და ერთობლივი ძალის ხმევით, რასაკვირველია ეროვნული მუზეუმის და სპეციალისტების ჩართულობით და მეორეს მხრივ ინფრასტრუქტურის სამინისტროს და მათ დაქვემდებარებული ორგანიზაციების ჩართულობით, მე ვფიქრობ, რომ რამდენიმე წლიან პროცესში ჩვენ მივიღებთ ძალიან საამაყო დიდ პროექტს. ამჟამად მუზეუმიდან საგანძურის ძირითადი ნაწილი მეორე და მესამე კორპუსშია გამოფენილი. შენობის რეაბილიტაციის პერიოდში ექსპონატები თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი პირობებით იქნება დაცული.